დავრდით პირდაპირ ეთერში. კვლავ ჯანთელობის შესახებ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა. თქვია ახლა ხვა შეგეშინდათ. ინტუიციაზე არ მისაუბრეა. 9. 9. ფოტოშორის. ჯანთელობის ნიფიერებაზე. ჯანთელობის ოფლი ორგანიზაციის ინფორმაციით 26 ოქტომბერს დაგეგმილი გახლავთ ტყით მოწამვლის პრევენციის საერთაშორისო კვირეული და სწორედ ამ კვირეულის შესახებ ვისაუბრებ ჩვენ დღეს. კვირეული კი არა, წლიური უნდა იყოს, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ არ ვიცით. ოია, ჯერ განითერებული საჩელება შეგხვდეს ხო? საჩელება მოხდეს ჩვენ, როგორ შემა მოხდეს ჩვენ ორგანიზმში და რა გავლენა იქონიოს მასზე. ასეთივე არცა და მქონდა პირველი ბლოკის დროს რაღაცებისა. რომელიც დროს ჩვენ ყოფილად ხო? რომელიც გაეკმაყოფილებინათ, მაგრამ იმედი აქ მაინც აღმოფხვით ამ კი და გვინდა რომ სრულად მოსახლეობა გავნაცდეს და იყოს ეს ბლოკი ხალხისთვის. ამაში დაგვეხმარება ჩვენი სტუმარი, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი ლელა სტურუა ჩვენთან. კარგი, უკვე რომ არაგადამდებია, ეს უკვე კარგი. სალამი. აი ეს კონტროლერი. ბროშურები მოგვიტანეთ? დაგვი, აბა დაგვირიგეთ. აბა ყვიები დაგვირიგეთ. აბა. ერთი მომენტი. ქაბეტონ ლელა. ანუ ამ ბევრი ბავშვი ბავშვები ჯანსაღი მომავლის. ესე იგი მე ამბობი კითხე რომ ზეგავლენა აქვს განსაკუთრებით, ესე იგი პლაცენტაშიც კი აღწევს ტყვია და ესე ვთქვათ ნაყოფზე განსაკუთრებული რისკის ქვეშ არიან ურცულები და ბავშვები მუცლატყოფნის ასაკიდან. და როგორ, აი რა შემთხვევაში, რა ცხოვრებაში შეიძლება ტყვია აგვიხსენებთ თან ეგრაც აი მივიღო თუ ვისუნთქო თუ როგორ ხდება ეს ბატონო. ტყვი არის საკმაოდ ტოქსიკური ნივთიერება, დიმამ თქვა რომ ის ტყვი არ გეგონოთ, მაგრამ ის ტყვიაც გარდა იმისა რომ კლავს იბნევა ჩარემოში და ისიც ძალიან მავნებელია. საიდან შეიძლება მოხდეს? ტყვიეთ არის გაჯერებული სამწუხაროდ ჰაერიც, ტყვიას აკუმულაციის დიდი უნარი და ნიადაგში ძალიან დიდი ხანგრძლივობით რჩება. წყალი ასევე შესაძლებელია იყოს დაბინძურებული. მეტრე საღებავი, აი სასწიშნავს ეს დიდი სლოგანია. კიდე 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 და ეს არის ასევე საღებავები, რომლებიც არის ტყვით შემცველობის. თუმცა რომლებიც სახლებიც, ანუ რომლებიც ძირითადად პრო წინა საუკუნეში, თქვა 1970 წლიდან ძირითადად ტყვია ამოღებული იქნა საღებავებიდან. მაგრამ მაინც დღეს ეს პრობლემა მაინც არსებობს. სამწუხაროდ არ ხდება სხვადასხვა ბევრ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც მონიტორინგი, თქვათ როგორია ტყვიის შემცველობა. თქვათ თბილისში ჰაერში ტყვიის შემცველობა დგინდება, ერთი სადგური არსებობს თამარ მეფის და აღმაშენებლის კვეთაზე, რომელიც აფიქსირებს, რომ ჰაერში ტყვიის შემცველობა შედარებით მცირდება, ანუ პოზიტიური დადებითი დინამიკა გვაქვს. აი დროთა განმავლობაში. დროთა განმავლობაში, თქვათ წელს უფრო შემცირებულია ვიდრე შარშან, უფრო შემცირებული ვიდრე წინა წელს და ასე შემდეგ. თუმცა ძველი საღებავები მაინც დარჩენილია, ძველი რემონტები სადაც არის გაკეთებული და ასე შემდეგ. ეს ანუ დროთა განმავლობაში არის რაღაც არ ამ რეაგირება არ დუ მასშובה თქვათ ეს საღებავები ხო აი იქიდან არის შანსი რომ თქვათ მე იცით რომ ეს მეგონათ მის საღებავი თავიდან საღებავი აა სხვათა შორის მიდაგითხათ რომ კოსმეტიკურ საშუალებებში ასევე არის ტყვიის გარკვეული შემცველობა და სწორედ იმისთვის არის მიწვნილი ეს კვირეული რომ ამის შესახებ მთელი კვირის განმავლობაში რომ ვისაუბროთ და შემდეგში იქ კოსმეტიკურ საშუალებას ვიყიდით თუ საკვე პროდუქტს და ასე შემდეგ, კარგად დავაგეგმეთ შემაღლებას. ფეხძიმობის დროს დაუშვებელია მუშაობა ისე წარმოებაში, ნუ სადაც ტყვით მოშხამის რისკი არსებობს. ამას ხო არ აქვს რამე ჩვენთან საშუალება ხა? თქვენთან საშუალება არა. არა, აი მაინც ხა კოსმეტიკას და მიწაში გაზდილ რაღაცა პროდუქტს ხო ისე ძალიან ვერ ავირიდებ თავს, იმიტომ რომ ნუ ფიზიკურად შეუძლებელია, მაგრამ აი რეალურად რისგან შეიძლება თავი დავიცვათ, აი ეს საღებავში მას ვიზავ დაუშვათ, რომ არ შემიღებოთ ტყვიის შემცველი შემცველი საღებავი. კიდე სათამაში ბავშვის სათამაშოები. სახატავი ისინიც მე მგონი. ყველაფერს უნდა დავაკვირდეთ ამ შემცველობას. რა ქვია ამას ლათინურად ეს როგორ წერ? PB. PB.
Anu, drugat moatriat, am ingredientet, arun da shetiodes, es pipi, ho? Petabe. Lasa chis satamashoebze, aris, tertir riski shemtsveli. Daktari, shiri garet aris, es realuri. I, ase aris moatsodebuli jamtelobis, იგივე ბავშვები რატო არიან რისკის ქვეშ მუდმივად რაღაცას აკეთებენ ხელები ესრებათ პირში დებენ საპონში ასეთი საპონში ეს თუ კოსმეტიკური თხევადის საპნები 1000 რაღაცები არ შეიძლება არ შედის არც ერთში სათამაშოებს აწერია ეს სათამაშოებს კარგი ჩინურ სათამაშოები ისედაც ისედაც აი ეს გარკვეული სპეციფიური სუნის შეიძლება ქონდეს ამ სათამაშოებს თქვა ალბათ ყოველას განგვიცდია სათამაშოები მაღაზიაში ძალიან ხშირად კოსმეტიკაში აღებ აი ესეთი რაღაცნაირი სუნი კოსმეტიკას როცა ამბობ ჩინურ სათამაშოები დაბალ ხარისხთან არის ასოცირებული კოსმეტიკაც იაფასიანზეა საუბარიცით რატომ გეკი ხებით ამას თუ დადგენილია რომ ასეთი ტოქსიკურია ასეთ საოცარ იმგეს იწევს დაავადებებს და ასეთი უკეთვენები მაინც რატომ არ არის აგრძალური წარმოებაში თუნდაც სათამაშოების თუნდაც კოსმეტიკის და თუნდაც საღებავების საყოფაცხოვრებელში მაგალითად ჰაერს ვერაფერს ვერ შეგეძლოთ როგორც არის თქვათ გარკვეულ ქვეყნებში ეს არის აგრძალული არ უნდა იყოს თქვათ ბენზინში და ჩვენ გვაქვს აკრძალული საქართველოსიც აკრძალულია ტყვის შემცველი თქვა ბენზინის გაყიდვა და სავარაუდოდ ესი არ ხდება თუმცა მონიტორინგი არ ხდება ვერ ვიტყვით რომ ეს ნამდვილად ასეა თუ არა ისევე როგორც აი თქვა მე ხშირად ვყოფილვარ თაბაქოსთან დაკავშირებით აკრძალული გვაქვს მაგრამ არ აღსრულება არ ხდება სამწუხაროდ ანუ ბენზინი გამოიარულ აპორაკით ჰაერში ისე მიმდინარეობს ნიადაგშიც იგივე დღეს სემინარი სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი და დღეს იყო სემინარი თქვა ტყვიასთან დაკავშირებით ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრში და იქ გაიხსენეს ალაზანი ტყვის საწინააღმდეგო რაკეტებს რო უშვებდნენ აი იქ განსაკუთრებით დაბინძურებულია თქვა აი ეს სწორედ ამის გამო ნიადაგიც გუსიზახთა დაავადებებით აღმოჩნდა რომ ზოგიერთი კვლევის შედეგად გამოვლინდა რომ უფრო მაღალი მაჩვენებლებია ვიდრე სხვა ماشي ანუ ჩვენც უნდა ვიცოდეთ რომ თქვათ აი საავტომობილო გზებისთან ძალიან ახლოს არ უნდა გქონდეს თქვათ ბაღები ნახები და ასე შემდეგ ხო ანუ შეიძლება გამოდიან დიდ ავტობანებთან ეგეც არ მესმის ხო აი ავტობანებთან თუმცა ამიტომ ესეთ კითხოს აი ეს კირეული რეალურად თქვენ რა რაიმედი გაქვთ მსხვერპლობა საამაღლებს შეცვლის რამეს თქვათ თუ აი თქვენი დახმარებით რა თქმა უნდა აი რა გავაკეთოთ თქვათ აი მივიღე დღეს ინფორმაცია თავზე რა დაცემული ვარ ტყვით ვარ გამგვირული რა გავაკეთოთ რეალურად ჰაერს მე ვერ ვაკონტროლებ ბენზინს მე ვერ ვაკონტროლებ ნიადაგს მე ვერ ვაკონტროლებ ა კოსმეტიკას სუარ წავისო არა ფალში ნაკლებად მაგრამ ნაგავსაყრელების ტიქიურ ნაგავსაყრელები არის შენ ხარ არა იცით რა არის ხა ერთ დღეში არაფერი არ ხდება და ნუ ესე მოდი ფისა ყოველ დღე დავალაგებ სველი დალაგები სველი წესით კი ბატონო სახლის სველი წესით დალაგებაც ასე ანუ არის რაღაცა შვება ა რა თქმა უნდა ანუ ჩვენ მაგალითად საქართველოს წელს პირველად შეუერთდა ამას ხო მანამდე რო ტყვია ესეთი დიდი პრობლემა იყო და მართლა დაავადებათა ტვირთის 0.6% რა ძალიან დიდია მხოლოდ ტყვის მოწამვლასთან არის დაკავშირებული არა სოფლიოში რა რომელ ადგილზე დგას საქართველოში არც ერთ ადგილზე არ დგას იმიტომ რომ რეალურად ჩვენ არ ვფლობთ სამწუხარო სიტუაციას როგორ ავართ მაგრამ აი ეს უკვე თქვათ წელს გავწევრიანდით და აღნიშნავთ ამ კვირეულს ანუ ვცდილობთ რომ ყოველას მივაწვდინოთ ხმა რომ ეს არსებობს შემდეგ იქნება უკვე რომ რაღაცა გარკვეული ნაბიჯები კვლევა მონიტორინგი უნდა ხორციელდებოდეს და შემდეგში რაღაცა უფრო კანონმდებლობა უნდა შეიცვალოს. თქვათ ის პირველი ნაბიჯი დაფხვდეს. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ თუ კი ადრე ამაზე საუბარი არ იყო, დღეს დავიწყეთ ლაპარაკი, ფართოდ ვაშუქებთ. ხვალ უკვე მოვა ის რომ რაღაცა კანონმდებლობაში შეიცვლება სტანდარტები დადგება ახალი აპარატურა რო იყიდეს უკვე დაამონტაჟებენ და დაიქმნიან აი ეს ვერცდები თქვენ ოპტიმიზმის კიდევ ორი ვისაუბროთ ძალიან ცუდია ეს ტყვია და საშინელება მაგრამ კონკრეტულად რისთვის არის საშინელება რა შეიძლება გამოიწვიოს ტყვის ადამიანის ორგანიზმში მოხვედრა აი
შეიძლება ეს თქვა ეს ლეტალური შედეგი? ეს ლეტალური შედეგი რა თქმა უნდა შეიძლება იყოს. ძირითადად ტყვიას ახასიათებს ქრონიკული მოწამვლა და აზიანებს ნერვულ სისტემას, რენალურ სისტემას, კუჭნაწლავის სისტემას, გულსისხლძარღვთა სისტემას და ასე შემდეგ. ბავშვებთან დაკავშირებით ეს არის ინტელექტუალური ჩამორჩენილობა. Вот ეს ხდება წლების განმავლობაში. ბავშვებში უკვე ბავშვების ასაკში ხდება ეს თვალსაჩინო არის. არსებობს ახლა კვლევები, რომ თქვა და აუტიზმთანაც არის ტყვით მოწამვლა გარკვეულად დაკავშირებული, ნუ ძირითადად თქვა აქამდე თქვა მე არ ვიცი არის ეს საუბარი იყო თუ არა ღია ეთერში ეს ანემია და რაღაც ჩეულებრივი არის ხო ანუ ეხლა უფრო დაუფიქდებიან ალბათ და სიმპტომების დადგენას თქვა მშობლები ალბათ ბავშვებზე როცა აქამდე რაღაცები წერია რა ხო რა თქმა უნდა ხო სათამაშოში ფულის დაზოგვა არ მაგაჭობია რომ მართლა მაგაჭობია სულ არ უყიდოს ეს გახსოვს ჩვენ რო ყავდა 10 ადამიანი ეკოლოგიურად სუფთა ხი სათამაშოებს რო აკეთებდა ჩვენს გაჩუკა ისე კარგად ღეჭავს დღემდე ის ნიკოლოზი. ხო, მაგრამ შენ არ უყიდი ვიღაცა აჩუქებს და ნუაი. ხო, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ აპრიორი თქვა ტყვის შემცველია და აუცილებლად რაღაცა არ ნიშნავს, უბრალოდ უნდა არა, უნდა შევხედოთ, როცა ეს არ არის რომ დაბალფასიანი შეიძლება ის ჩინურიც და ლარიანიც აბსოლუტურად არ შეიცავდეს ტყვიას. უბრალოდ ყურადღებით რო ვიყოთ მშობლები, რომ არ დაღეჭოს ბავშვი არ დაღეჭოს მაინც და მაინც ხო თქვა პირში ხო არ ჩაიდოს სათამაშო თორე კვილები თომუსა სპეციალურად კიდე რითი შეიძლება რომ დავიცვათ აი ვიდრე ჰაერს და იმას მენიადაქს გამოიყენდნენ და ხო და უნტარი ჟილეტით რითი შეიძლება დავიცვათ საკუთარ თავს არ უნდა არ ვიყოთ თქვა ისეთ გარემოში სადაც გამონაბოლ ქვია დიდი არ უნდა ისე ირნოთ საკეცილებზე ასე თქვა და ავტო დებს კი ბატონო. აი რამე გახვდი რა. ნუ საკვებიც რთულია, ნამდვილად გეთახმებით რომ რთულია, ხა ის გზასთან ახლოს მოიწია, ვთქვათ ის პამიდორი თუ არა, ამას ხა ფერზე ნაცვლად. და სხვა ქვეყნები იმის გამო რომ ცოდნა აქვთ ალბათ უკვე გამოკლეულიც აქვთ. ხო აი თავაზობენ არჩევანს, მაგრამ ხო მაინც აქვთ ეს პრობლემა, ხო ფაქტიკ თავაზობენ ორგანულ პომიდორს და ჩეულებრივად რაღაც სხვა პირობებში მოყვანილს, მაგრამ ჩამწელობის სოფლიო ორგანიზაცია 2020 წლისთვის გეგმავს, რომ ყველა ქვეყანაში იყოს აღმოფხრელი, აღარ არსებობდეს ტყვის შემცველი საღებავები. ამჟამად მხოლოდ 20 ქვეყანაშია ეს განხორციელებული. ჩვენ მათ შორის არა ვართ. არა, სადაც არის ტყვის შემცველი საღებავები, ამ ვერ გეტყვით. აი თუ მონიტორინგი არ ხორციელდება, თუ გავიხსენებთ იმას, რომ ნახევარზე მეტი რემონტები ალბათ არის ძველი საქართველოს ფანტასტიკური რეზიდენტია. კანონები 1970 წლის მერე არ გამოდის. აკრძალული გვაქვს, სავარაუდოდ არ არის. არ შემოდის დიდი ვარაუდით, ნამდვილად არ შემოდის. მაგრამ ბენზინზეც ხო ბრძანეთ რომ აკრძალული გვაქვსო, მაგრამ საღებავებს მეწავაკით რომ 1970 წლის შემდეგ აგზალო 70 წლის სამასარგებლო ბროშურა გიჭირა. ეს არ მაგარი რაღაცაა. კაპიტანელა, აი თქვათ შევწუხდი მე, დან შთამბეჭდავი გოგო ვარ და მოვიტაც ჩემი შვილი წავიყვანე პოლიკლინიკაში. არსებობს რამე ანალიზი დღეს, რამე საშუალება, რომ შევამოწმო ორგანიზმში ტყვის შემცველობა. აი. там ხო რაღაცა ზომები მიიღო ხო აი თქვა ბავშვი არის ესეთი სუიღლება რაღაცა შეუდო და არაფერი სხვა ანალიზი არაფერს არ მიჩვენებს შემომინდა დღევანდელი გადაცემის შემდეგ შევამოწმო ერთი ტყვია მაგისტრალზე ვცხოვრობ ავტობანზე პირველ სართულზე ხო რა მოხდა არ ცხოვრობს ხალხი ბავშვი არის მაქვს შანსი ექიმთან უნდა მიბრძანდეთ და ექიმთან კონსულტაციით რა თქმა უნდა შეგვიძლია ხო რა ტყვის შემცველობა სისხლში იცი თუ არის რა თქმა უნდა შეგიძლია რაც არ უნდა არ კონდეს არანაირი სიმპტომი მაინც გაუკეთოთ ანალიზი მაგრამ თუ ექიმთან დადგინდება კონსულტაციით რომ არ არსებობს ეს პრობლემა და თქვენ არ აგაქვთ რა თქმა უნდა ეს ანალიზი არ ჭირდება თუმცა აი ამ ბროშურებში ასევე არის თქვა რა კონცენტრაციაზე რა უნდა მოვიმოქმედოთ და როგორი ღონისძიებები უნდა გავატაროთ არის ზუსტად ამ სისტემაში მარტო ხო არის შეხება ერთი სერი მეუბნება მე არ სიცხენ გესმოდეს თუ არა
დიდი მადლობა ტელემაყურებელს, რომელიც დარეკა და დარეკა, თანაც მამაკაცი ყოფილა და მხარი დაგუჭირა, ნუ აშინებთ ქალთა მოსახლეობასო, ეს ტყვია არის მხოლოდ იაფასიან და უხარისხო კოსმეტიკაშიო. ხარისხიანი კოსმეტიკა პირიქით სასარგებლოც არისო. გოგონებო, ის შემცველი შეიძლება იყოს ნებისმიერი კოსმეტიკა, მაინც თუ იაფასიანში არის მხოლოდ ამით მოსახლეობა არ შეშინდება? Iapasian kosmetikas. Ah, reshešindes ki ara gauptkhildes tas. Unda gauptkhildes. Bebia recetebi qolas sasargebs. Ero gashgerdeba es informatsia. Sad sad sheidzleba rom tundat eseti broshurebi khalkma moizios da kondet sakhis romarta zalian. Es broshurebs varigebt am qviris ganmavlobashi sadats mokhvdebit qvelgan. Tkvens dagitovet ak davadebata kontrolis tsentris aris tsiritari organizatori am qvireulis ganxortsielebisa dagegmili gvak ძალიან ბევრი შეხვედრა, მათ შორის მუშტაიტში, საბავშვო პარკებშიც და ასე შემდეგ და აქ მაქსიმალურად ვეცდებით ეს ყველაფერი გავავრცელოთ. როცა არის რაღაც ინფორმაცია, თითქოს შეიარაღებული ხარ რაღაცა მეთი. არა, ერთი მინდა დავამატო, თუ შეიძლება, როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენელმა, რომლის ვთქვათ, ძირითადი ფუნქცია შეიძლება იმუნიზაცია არ არის, მაგრამ წინა ბლოკს მინდა გამოვეხმაურო და თითქოს ისე გაჟღერდა, რომ ფასიანი ვაქცინა კარგია და უფასო ვაქცინა არ არის. აი რაღაც ესეთი ის გამოვიდა. შეიძლება ერთი კონკრეტული რაც მაგალითი ქალბატონმა მანამ მოიტანა, შეიძლება მხოლოდ იმაში იყოს ესე. თუმცა ამითი, როდესაც ესეთ რაღაცას ვლაპარაკობთ, შეიძლება ამან გამოიწვიოს იმუნიზაციით მოცვის დაქვეითება ნამდვილად და ეს ძალიან არასახარბიელოა და აბსოლუტურად გამორიცხულია. ყველა ვაქცინა, რომელიც შემოდის, იმიტომ არ შემოდის, რომ საქართველოს ფული დაზოგა და იაფიანი იყიდა. ძირითადად UNICEF-ი ყიდულობს ყველა ვაქცინას და ისე შემოდის. ყველა ვაქცინა არის აბსოლუტურად ჯანსაღი, თუმცა რა თქმა უნდა, გარკვეული 0.1% პროცენტის ხარისხში არ არის, ეს მინდა გითხრათ. ხარისხში ნამდვილად არ არის განსხვავება. ძირითა რისკი, გარკვეული ჯანმრთელობის რისკი, ეს შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ფასიანი ვაქცინა, როდესაც მე კერძო ლილასტურუა შემოვიდა რაღაც ვაქცინას, იმას რა თქმა უნდა გარკვეულ ფასად გავყიდი. აი ამითი შეიძლება ძირითადი გამოიწურა დრო ჩვენი რაღაცის მეორე ნაწილისა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესოობრისთვის და კარგია რომ ამას აკეთებთ ნამდვილად და ჩვენ ყოველთვის თქვენს გვერდით იქნებით ესეთ თემებს საზოგადოებას გავაკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა. გადავდივართ რეკლამაზე და შემოვდივართ ჩვენი რუბრიკით მთავარ როლში.